იზო, ძვირფასო, მადლობა რომ ასე გგონია, მაგრამ სულ ნამდვილად არ ვარ ასეთ ხასიათზე. ის დრო, რასაც თქვენ მხედავთ, ეს არის ჩემი ცხოვრებიდან, რო ავიღოთ ერთი კვირა რო ავიღოთ, ამ ერთი კვირიდან მხოლოდ 4 საათს, ან ცოტა ნაკლებს, ვხარჯავ ვიდეოების ჩაწერაზე. ანუ 7 გაამრავლე 24-ზე, ეს არის შენი რამდენი გამოდის? 140 პლუს 20, 168 საათიდან მხოლოდ 4 საათი. მე რამდენი ნაწილი გამოდის? ხო? სადღაც 3% ჩემი დროისა და ცხოვრებისა. დანარჩენს თქვენ ვერ ხედავთ. და ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, მე ვარ ცუდ ხასიათზეც, სევდიანიც, გაბრაზებულიც, გახარებულიც. უბრალოდ თქვენ ძალიან ცოტას ხედავთ და იქიდან დასკვნას ნუ აკეთებთ. არასწორი დასკვნა. ზოგადად ვარ პოზიტიური ადამიანი და მაშინაც კი, როდესაც ვარ ცუდ განწყობაზე, მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე, რომ პირველ რიგში ამ ცუდი განწყობის მიზეზი გამოვარკვიო და ამ ცუდი განწყობის მიზეზი ხშირად არის ხოლმე გაუცნობიერებელი და ამ გაუცნობიერებელის გაცნობიერებაში ჩემი პროფესია და ჩემი კოლეგები მეხმარებიან მე ვგულისხმობ ფსიქოლოგიას და კოუჩინგს. თუ ეს დიდხანს გაგრძელდა, თუ ეხლა ცოტა ხანი რაღაცა ნახევარი დღე ვიყავით ცუდ ხასიათზე, it's okay. ცუდ ხასიათზე ყოფნაც არ არის ცუდი. სევდიანი ან გაბრაზებული ან რა ვიცი კიდევ დაღვრემილი რომ ხარ, ესეც ნაწილია ცხოვრების, როგორც დღე და ღამე. სულ დღე ხო ვერ იქნება ან სულ ღამე. ისე სულ კარგ ხასიათზე ვერ იქნება ადამიანი და როდესაც აძლევ უფლებას შენს და როგორც ვთქვათ, დაბალ განწყობას თუ უარყოფით ემოციებს, რომ ისინი არსებობდნენ, ძალიან მალე გადის ეს. თუ არ გადის, მაშინ მივმართავ ხოლმე იმ ცოდნას, იმ ტექნიკებს დამოუკიდებლად და თუ ესეც არ გამომდის, მაშინ კოლეგებს მივმართავ ხოლმე და მიტარებენ სესიას და ყველაფერი ნათელი ხდება, ქვეცნობიერი ზემოქმედებიდან გადმოდის ცნობიერში და როგორც წესი ამის ხარჯზე ზემოქმედება წყდება. თუ არ წყდება, სპეციალური ტექნიკები არსებობს ამისთვისაც. ასე რომ ასე ვცხოვრობ მე. ჩემი პროფესია, ჩემი ცხოვრებაა და მეხმარება ცხოვრებაში ძალიან. და თუ თქვენ გაინტერესებთ პრაქტიკული ფსიქოლოგია და კოუჩინგი, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ტრანსფორმაციული კოუჩინგის კურსზე. 29 ნაკადი იწყება 12 იანვარს. ახლა დიდი ფასდაკლებები მოქმედებს და თქვენ შეისწავლით პრაქტიკულ ტექნიკებს კოუჩინგიდან, ფსიქოლოგიიდან, ეზოთერიკიდან, რაც დაგეხმარებათ, რომ ცხოვრება გაიიოლოთ თავი უფრო მშვიდად, უფრო მსუბუქად, უფრო მყარად, უფრო თავდაჯერებულად იგრძნოთ. თუ ჩემმა სიტყვებმა პოვეს თქვენში გამოძახილი, მოგვწერეთ, მიიღეთ დეტალური ინფორმაცია და შემოგვიერთდით. მით უმეტეს, რომ თქვენ იღებთ ახალ, ძალიან საინტერესო და მოთხოვნად პროფესიას და თანაც იღებთ სერტიფიკატს, რომელიც მსოფლიოს 54 მოწინავე ქვეყანაში არის აღიარებული. ჩვენს აკადემიას აქვს ორი საერთაშორისო აკრედიტაცია, ერთი ბრიტანული, მეორე ამერიკული. მოგვწერეთ.